საგარეჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაბადებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილის გაათავისუფლეს სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააბადრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყვება პატიმრობის განმავლობაში, მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატი თედო კობახიძის განცხადებით საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეზოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშინ საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ რახან ვიყავი მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახი კალაძეს უნდა შემეგინებინა და ზვიადი ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამას ობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მოაკლებოდა, სასმელი არ მოაკლებოდა, სიგარები საპირკეაში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ, ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვის შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ფიქარის ფაქტები საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან.